საღამო მშვიდობის ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული და დღეს მინდა გითხრათ, რომ ერთად გავძღვებით 2373 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა შეადგენს 123,232 ლარს და ეს სოლიდური თანხა ელოდება თავის იღბლიან მფლობელებს და ამისათვის კი მე უნდა ავამუშაო ჩვენი ლოტოტრონი 2373. 3 2 და 1, წავიდა. წარმატებები ყველას, ნახოთ ვისთვის აღმოჩნდება დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი, თუმცა ზუსტად ვიცი, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებთ და გავაბედნიერებთ და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს. მაშ ასე პირველი ბურთი გამოჩნდა, მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 11. ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია, იმედი მაქვს რიცხვი 11 არის შემოხაზული თქვენს ბილეთში. მეორე ბურთის ჯერია და მეორე ბურთი არის 27. 11 და 27, ორი ბურთი უკვე გამოავლინა ჩვენმა ლოტოტრონმა. ნახოთ რა იქნება მესამე ბურთი. მაშ ასე მესამე რიცხვი არის 12. გადავიმეორებ 11, 27 და 12. სამი რიცხვი უკვე ცნობილია, მეოთხე ბურთის მოლოდინში ვარ და ეს არის საკმაოდ იღბლიანი ციფრი 7. 11, 27, 12 და 7. ბოლო ბურთის ჯერია, ვნახოთ როგორ დავასრულებთ დღევანდელ კომბინაციას და ბოლო რიცხვი არის 24. ახლა მე კიდევ ერთხელ უნდა გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 11, შემდეგ 27, 12, 7 და 24. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2373 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, მინდა შეგახსენოთ, რომ ამ თანხის მოგება შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ ერთ ლარად. ამისათვის უნდა იწვიოთ ჩვენ საიტს loto.g, ან მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინოთ ჩვენი ბილეთები. ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. ვნახოთ ვისთვის აღმოჩნდა დღევანდელი 2373 გათამაშება ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი. მაშ ასე შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 395-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საბრძნო კატეგორია. მესამე საბრძნო კატეგორიაში გვყავს ორი მოგებული და მოგება ბილეთზე არის 192 ლარი. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით, ეს არის 5.35 ოქროს ბურთი აქ იგებს ის, ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.